საღამშვიდობის საძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. მე ირმა ინაშვილი ვარ და დღეს თქვენთან ერთად ობიექტივის ეთერიდან ჩვენ ამ ერთი საათის განმავლობაში ვისაუბრებთ როგორც ქვეყნიში და პროცესებზე, ასევე საერთაშორისო მოვლენებზე. საერთოდ მინდა რომ მარტო ვარ დღეს ეთერში და ეს ეთერი დაუთმოთ რაღაცნაირად თქვენს მოსაზრებებს, თქვენს შეხედულებებს, თქვენს პოზიციებს. იცით რომ ობიექტივი საქართველოში არის ერთადერთი, ხას უსვამ ამას, ერთადერთი ინტერაქტიული ტელევიზია, სადაც ნებისმიერ მაყურებელს, ჩვენი საზოგადოების წევრს, შეუძლია დარეკოს და თავისუფლად მისი პოზიცია გამოხატოს. არ იბლოკება ქართს ერთი ზარი, კრიტიკული ზარები ჩემოდის, ჩვენი მხარდამჭერები საუბრობენ და აი ეს არის დემოკრატია და ეს არის პლურალიზმი და ნამდვილად აი ეს არის რაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მოდელს შეეფერება. ვიდრე ეთერში შემოვიდოდი, ვკითხულობდი გზავნილებს, ძალიან ბევრი გზავნილი წერილი, ასე ვთქვათ, მოდის ხოლმე სოციალურ ქსელში ჩემს გვერდზე და ერთ-ერთი ქალბატონი თბილისიდან, სხვა შორის ჩემი ასაკის ქალბატონი, წერს რომ იქნებ გადახედოთ ქართული ოცნების დეკლარაციას, რომელიც მათ მიიღეს 2012 წელს და ჩვენს ქვეყანას პირდებოდნენ დემოკრატიას, ეკონომიკურ კეთილდღეობას და გთხოვთ ეს დეკლარაცია თეზისებად წაიკითხეთ ობიექტივის ეთერში და ხალხმა განსაჯოს შემდეგ რა განახორციელა ქართულმა ოცნებამ და რა არა. სიმართლე გითხრათ, მე არ მახსოვდა ქართული ოცნების ჯერ კიდევ 2012 წელს გამოქვეყნებული დეკლარაცია, რომელზეც ეს ქალბატონი წერდა სოციალურ ქსელში და აი ისიც კოალიცია ქართული ოცნების სადამფუძნებლო დეკლარაციაზეა საუბარი. და მე ვაკმაყოფილებ ჩვენი ამ სოციალური ქსელის მომხმარებლის ქალბატონის თხოვნას და ვკითხულობ პრინციპებს, გრძელი დეკლარაცია და უბრალოდ პრინციპებს წავიკითხავ, რას გპირდებოდა ოცნება, ვიდრე მოვიდოდა ხელისუფლებაში. პირველი პუნქტი არის და მე როცა დარეკავთ ვიმსჯელოთ აქედან რა შესრულდა და რა არ შესრულდა, ან რა როგორ შესრულდა და განხორციელდა. ქართული ოცნება დაასრულებს ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მესიანიზმს საქართველოშიო. კიდევ ერთხელ წაგიკითხავთ. ქართული ოცნება დაასრულებს ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მესიანიზმს საქართველოში. ეს ჯერ პირველი პუნქტია. ზარია ეთერში და მოუსმინოთ ტელემაყურებელს საღამო მშვიდობისა. შეგიძლიათ ისაუბროთ თუ გესმით ჩემი ხმა? ისაუბრეთ, ისაუბრეთ, ეთერში ხართ. თქვენ უკაცრავად გამარჯობა ქალბატონო. გამარჯობა. ბატონი ლევან ჩაჩუას საავტორო საათი ეხნება 4 საათიდანო და ხომერ დაგიკონკრეტებს როდის ეხნება და როგორ? 4 საათი გავიდა, დღეს 4 საათია. კი, გადაიდო უბრალოდ ბატონი ლევანის გადაცემა, იმიტომ რომ რეგიონში დაემთხვა შეხვედრა, მოგეხსენებათ საარჩევნო წელია, ყველა გაფანტული ვართ სხვადასხვა რეგიონებში თუ თბილისის უბნებში და უბრალოდ ამ 4 საათს ვერ მოხერხდა, როგორც მე ვიცი, ზუსტად ამ მიზეზის გამო. განვაგზოთ ჩვენ ქართული ოცნების დეკლარაციის გახსენება უბრალოდ და ისევ პირველი პუნქტი, სადაც გვპირდებოდა ქართული ოცნება, რომ დაასრულებდა ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მესიანიზმს საქართველოში. აი როცა დარეკავთ, შეგიძლიათ გამცეთ პასუხი ამ კითხვაზე, დაასრულდა ეს ყველაფერი თუ არ დასრულდა? დაამკვიდრებს სახელმწიფო ორგანოთა დაბალანსებულ და გაწონასწორებულ მოდელსო და ჩამოაყალიბებს მრავალ პარტიულ პოლიტიკურ სისტემას. აი ნახეთ, რას გპირდებოდა ქართული ოცნება, ვიდრე მოვიდოდა ხელისუფლებაში. მრავალ პარტიული სისტემა ქვეყანაში. და ეხა რას ვხედავთ ჩვენ? არის ეს მრავალ პარტიული სისტემა და როგორია საერთოდ პოლიტიკური ველი? ზარია ეთერში, საღამო მშვიდობისა, გამარჯობა, ისაუბრეთ.
თუ გესმით ჩემი ხმა, ისაუბრეთ. გამარჯობა ხა ბატონო ირმა. მართალია, თქვენ მართალი მძანდებით ყველაფერში და ძალიან გეთანხმები და თქვენი ძალიან ხშირად გამოვდივარ მეხაზე, მაგრამ იქით რა შეასახნე? იმ ამერიკამ შენივრად გააკეთა მოწყობილად, ეხლა რომ გაუხმა 3 მილიონის გამოგზავნა თავდაცვაზე და გადაუნაწილებს ოპოზიციას. ეს ოპოზიცია კარგად დაარიგებს ამ ფულს და საქართველოში ბევრი გამყიდველია ძალიან და ეხმები რომ გადანაწილდება, ვეღარც ქართული ოცნება გავა და ვეღარც ჩვენი ის აკინფო და ჩვენი ხაზი ვერ გავა, ეს და გავა ნაციონალები. ამას ჯობდა რომ ხალხი შეკრულიყო, ერთად შეკრულიყო, რა გაკეთებულიყო და მერე განაწილებულიყო ეს. ჩვენ ამდენი არა ვარ საქართველოში, რომ ან ახეთ ან იქით. ქალბატონო, თავდასხმა გვაქვს ამერიკიდან. არ გახვიდეთ ეთერიდან. აუცილებლი უნდა ნაციონალები გაიყვანოს. არ გახვიდეთ ეთერიდან, ვიმსჯელოთ უბრალოდ. მართალია წლების მანძილზე ჩვენ ხედავთ ამას, რომ დასავლეთი ევროპა იქნება თუ ამერიკა აქტიურად უჭერდა მხალს მხოლოდ აი ამ სააკაშვილის და იმ განშტოების პარტიებს და ჩვენ ოდესაც გქონდა ხოლმე შეხვედრები, როცა პარლამენტში ვიყავით და მქონდა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის სტატუსი, ხვდებოდით მოგეხსენება და ჩემს სულ ვეუბნებოდით, რომ რატომ არ ხედავთ საქართველოში კონსერვატიულ ტრადიციონალისტებს, ეროვნულ პარტიებს, ეროვნულ ძალებს, კონსერვატორულ ლად მოაზროვნე პოლიტიკოსებს? რა არის ამისი მიზეზი, რომ თქვენ მაინც და მაინც იმათ ხედავთ და არ ხედავთ კონსერვატორულ პარტიებს და ეროვნულ ძალებს, ეროვნულ ლიდერებს? თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო? მე ვკითხულობდი დეკლარაციას, ახლა ქართული ოცნების დეკლარაციას და ჯერ ორ პუნქტს ჩაუყევი მხოლოდ, რომ დაასრულებენ პოლიტიკურ მესიანიზმს, ავტორიტარულ მართველობას. მე ცუდად ჩაგესებ თქვენ, მართალია, მაგრამ იქით რა არის? ამაზე რას ფიქრობთ? აქეთ გადაცემის თემასაც რო არ ავწდეთ. აგზებულია ხალხი უკვე და აგზებული ვარ უკვე. იქით რა, მაგას არ ეხება თქვენ შემოტანილ საკითხს, მართალია, მაგრამ ამაზე გავითვალისწინოთ. კი, ქართული ოცნება, ქართული ოცნება და მე დევნდო შემოსულვარ საწინააღმდეგოდ, მაგრამ ვერც თქვენი მხარე გავა, ვერც ოპოზიცია გავა და ბოლოს ტაშს დაუკრავენ ამერიკა და თუ ნაციონალები გავიდნენ, ამისთანა ნაპარჩხალზე საქართველო ჯერ არ ამჯდარა. როგორც ეხლა დაღუპვის გზაზეა და მართლა დანიშნულია. მე 84 წლის ქალი ვხედავ ამას და ნუ თუ ვერ ხედავთ რა ხდება. მადლობთ, ქალბატონო, დიდი მადლობა. გასაგებია, შიშობს საზოგადოება, შიშობს კი არა, პირდაპირ ჩვენ გუშინად საუბრობდით დავით არხანმოურავთან ერთად ამ გადაცემაში, ამ ეთერში, რომ არის ხელისუფლების გადაბარების, აი აშკარა ხდება ეს პროცესი და მიმდინარეობს და ეს შიშები, ეს განცდა სწორედ საზოგადოებიდან მომდინარეობს, ბევრი წერილი მოდის, ძალიან ბევრი წერილი მოდის ჩვენთან ამასთან დაკავშირებით. გადაბარების პროცესს როგორ დაუპირისპირდეთ და გუშინ ჩვენ ვთქვით ამ ეთერში, რომ მაქსიმალური მობილიზებაა საჭირო ეროვნული პატრიოტული ძალების, ტრადიციონალისტების, იმიტომაც შეიქმნა ეს დიდი ერთობა, საქართველოს პატრიოტთა ერთობა, რომ რაღაცნაირად ის შიშები, რაც თქვენ არ გასვენებთ ახლა და ჩვენი საზოგადოების წევრებს, სხვა წევრებს არ ასვენებს, ეს შიშები მოხსნა დღის წესრიგიდან და არ დაუშვათ ის, რასაც თქვენ ბრძანებდით ახლა, რომ ნაციონალური მოძრაობა და ის განშტოებები მოაჯდნენ მერე ამ ქვეყანას ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით. ძვირფასო ქალბატონო, აი ეს ყველაფერი რაც ხდება, თქვენ ხომ კარგად ხვდებით, რომ არის ოცნების პოლიტიკის შედეგი, მისი პოლიტიკური სპექტაკლების შედეგი, კოჰაბიტაციის შედეგი? აი დააკვირდით, რაში ჭირდებოდათ თავის დროზე კოჰაბიტაცია? აი გამეცით პასუხი ამ კითხვას. არაფერში, პრინციპში. ხან რა მიზეზი მოიფიქრეს, ხან რა მიზეზი მოიფიქრეს, გვავალებდა დასავლეთი, სხვა გზა არიყო, ძალიან კარგად ჰქონდათ სხვა გზა. ჰქონდათ სხვა გზა, ძლიერები იყვნენ მაშინ, ხალხი ენდობოდა, ძალიან მაღალი იყო ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი და გადასარევად შეეძლოთ, რომ მაინც და მაინც არ
შემოეტანათ და შემოეტენათ ჩვენთვის კოჰაბიტაცია და წარსულის დავიწყება და თანაცხოვრება იმ წინა რეჟიმის დანაშაულებთან და ასე შემდეგ. მაგრამ ხომ გააკეთეს, გააკეთეს. ეხლა ბოლოდროინდელი პროცესები ატყდა მთელი აურზაური ამ კანონის ირგვლივ. ხელისუფლება როცა ხარ და რაღაც კანონს იღებ. შენ ხომ უნდა გქონდეს გათვლილი, პროგნოზირებული, რა მოყვება ამას, რატომ აკეთებ ახლა ამას, რა შეიძლება გამოიწვიოს ამან. და აი აქედან გამომდინარე, გესმით, 3-4 ცვლილებითაც კი ჩვენ ბევრჯერ გვითქვამ, შესაძლებელი იყო გაცილებით მეტი ეფექტის მიღწევა სხვათა შორის, ვიდრე ეს კანონი ითვალისწინებს. მაგრამ არა, შემოიტანეს ეს კანონი, მთელი სამყარო დაისპირისპირეს, არიან ახლა ესეთ ვითარებაში და ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილში ამიტომაც არის განცდა, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა ხელოვნურად იმისათვის, რომ სრულიად გაფარჩაკებული რო იტყვიან ფლანგი სააკაშვილების, კრებითი სააკაშვილების, წამოწიეს, გააძლიერეს, ახალგაზრდობა მიაბეს და ეხლა მიდის ყველაფერი იქით, რომ აი ხალხს აქ ეს განცდა, რომ მიდის ხელისუფლების გადაბარება. ამაშია საქმე, აი ამ პოლიტიკურმა სპექტაკლებმა 12 წლიანმა დაკარგანდობა ხელისუფლების სიტყვისადმი, ქართული ოცნების დაპირებისადმი. ყოველი მის ქმედება, აი რა ქმედებაც არ უნდა იყოს, იწევს კითხვებს საზოგადოებაში და ეჭვებს, რატო აკეთებენ ამას. იმიტომ რომ დღეს ერთს ამბობენ, ხოლმე ორეს ეგმესამეს და არ არის რაღაცნაირად თანმიმდევრულობა მათ ნაბიჯებში. აი ხა მე რო ვკითხულობდი ამ დეკლარაციას, შემთხვევით არ შევარჩიე მე და არ გავითვალისწინე ჩვენი სოციალური ქსელის მომხმარებლის თხოვნა ეს დეკლარაცია წამეკითხა. რომელი მრავალპარტიულობა შექმნეს ამ ქვეყანაში? ან რომელი პოლიტიკური მესიანიზმი დაამთავრეს? უზრუნველყოფსო ქვეყნის გამთლიანების პროცესო? დაიწყებს და შეუქცევაც გახდის ქვეყნის გამთლიანების პროცესო? რომელი გამთლიანების პროცესისადმი ხელშეწყობა ვიხინეთ ჩვენ ამ 12 წლის მანძილზე საქართველოში? ბევრჯერ გვითქვამს, რომ პარლამენტში, მეცხრე მოწვევის პარლამენტში, ერთი სხდომაც კი არ დაუთმეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხს. ერთი სხდომა. არც ღია, არც დახურული და არც არანაირი. და ლოზუნგების დონეზე რჩება მთელი ამ 30 წლის მანძილზე ჩვენი მთლიანობის თემა, იმიტომ რომ ეს მთლიანობა მარტო იმას არ ნიშნავს, რომ შენი ტერიტორიები გაამთლიანო. აფხაზებთან და ოსებთან როგორ ლაპარაკობ, რაზე ლაპარაკობ? თაობები გაიზარდა, იქ შეიცვალა ყველაფერი სხვა თაობები, ჩემი თაობაც აღარ არის ხა განსაზღვრელი, სამი თაობა გაიზარდა უკვე, ხო? ამ ყველაფერს როგორ აკეთებ? აი არც ერთი სხდომა ამ საკითხს არ დათმობია და კიდე სხვა ბევრი პუნქტიც არის. ამას იცით, ეტყობა რატომ გვირჩი ამ ქალბატონმა წაკითხვა ამ დეკლარაციის ფუნდამენტური თეზისების, რომ კარგად გავიაზროთ ჩვენ, რას მივაღწიეთ ამ 12 წლის მანძილზე და რასაც ვერ მივაღწიეთ, რატომ ვერ მივაღწიეთ ამას. შემდეგი პუნქტი არის ის, რომ ეს ხო საერთოდ სასწაულია ეს პუნქტი, ნახეთ, დაამკვიდრებს საარჩევნო დემოკრატიას ხელისუფლების ანგარიშვალდებულებისა და არჩევნების გზით შეცვლის ტრადიციას, რისთვისაც გააძლიერებს ოპოზიციის როლს ქვეყნის მართვაში. აი მეცინება, ეხა გეფიცებით ამას რო ვკითხულობ რა. რისთვისაცო გააძლიერებს ოპოზიციის როლს ქვეყნის მართვაში. წარმოგიდგენიათ რა დაპირება ქონდა თავის დროზე ქართულ ოცნებას, ვიდრე მოვიდოდა ხელისუფლებაში, რომ გავაძლიერებ ოპოზიციას და ჩავრთავ ქვეყნის მართვაში. ჩვენი პარტია 2013 წელს დაარსდა, მეგობრებო. სხვა პარტიებთან შედარებით შეიძლება ახალგაზრდა პარტია ვართ მაინც, იმიტომ რომ ეს არ არის დიდი დრო. თუმცა ამ პარტიამ ძალიან ბევრი ქარტეხილები გაიარა და ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ, დავინახეთ, აღვიქვით, გავაცნობიერეთ ამ
თორმეტი წლის მანძილზე. Და ყველაზე მთავარი რაც მე დავინახე როგორც ოპოზიციური პარტიის ლიდერმა არის ის რომ ოპოზიციური პარტიის ლიდერი თუ ხარ არანაირად შენ არ გეძლევა არც პარლამენტს გარეთ და არც პარლამენტს შიგნით ქვეყნის მართვაში ჩართვის საშუალება. აი ეს დაპირება ახლა მაგალითად რაც იმ დეკლარაციაში ქართული ოცნების 2012 წლის დეკლარაციაში წერია დაპირებად დარჩა. მაგრამ მეც გეტყვით. დაპირებად კი არ დარჩა მხოლოდ რომ გააძლიერებენ ოპოზიციას. ბრძოლა იყო გამოცხადებული ოპოზიციის, აი ჩვენი ტიპის პარტიის და ჩვენი პარტიის წინააღმდეგ. ესენი ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას და იმათ კი არ ებრძოდა სინამდვილეში. იმათი გაცოცხლებისთვის და პოლიტიკურ ველზე დაბრუნებისთვის იღწოდა მთელი ამ წლების განმავლობაში და არ იცოდა რა გაეკეთებინა რომ რაღაცნაირად თავარ ოპოზიციურ პარტიად შეენარჩუნებინა ის ძალა. ჩვენ გვებრძოდნენ და რომელ სახელმწიფო მართვაში ჩართვაზე არის ლაპარაკი, როდესაც უბრალოდ ოპოზიციას დღეს აქ ერთადერთი ფუნქცია, მხოლოდ საუბრის ფუნქცია, ლაპარაკის ფუნქცია, პარლამენტში თუ პარლამენტს მიღმა. პარლამენტი, რომელიც არის საკანონმდებლო ორგანო და მე მაინც იდეალისტი ვიყავი უფრო სწორად, უფრო მეტად იდეალისტი ვიყავი 2016 წელს, და როცა შევდიოდი პირველად პარლამენტში, გულწრფელად მეგონა, რომ ყველა კანონპროექტი იქნებოდა განხილული, რასაც შევიტანდით, ყურადღებას მივიქცევდით, ერთად ვიშრომებდით, ერთად მივიღებდით ქვეყნისთვის ასიკეთო კანონებს. არაფერი მეგობრებო, არავინ არაფერს არ მიგაღებინებდათ. ქართული ოცნების პოლიტიკა აღმოჩნდა, რომ არის ერთპარტიული, აი დავამთავრებთ იმ რაღაცა არადემოკრატიულ მართველობასო. აი სწორედ არადემოკრატიული, ერთპარტიული, ძალიან სახიფათო, რომელსაც არავით არის სხვა სხვისი დაწერილი, არც კანონი უნდოდა და უნდა და არც სხვისი აზრი არ აინტერესებს. ზარია ჩვენს ეთერში. საღამშვიდობისა. მოგისმინეთ, მოგისმინეთ. ვიცეთ ახეთ, მოგისმინეთ. ვიცეთ ახეთ, კონსერვატორ ქოჩა თევდორაძე. ა? გასაგებია. გასაგებია ქალბატონო, ჩვენ დავლილი გვაქვს ეს გზა. ხშირად ამ ეთერს იყენებდნენ ხოლმე ორგანიზებული ზარებისთვის, ან არ ეკინებდნენ უბრალოდ იმ ადამიანებს, რომლებსაც საერთო წარმოდგენაც არ აქვთ. ზოგჯერ ვიზე ლაპარაკობენ, ან რატომ, რატო არ არის თევდორაძე კონსერვატორი? თქვენ უსმენთ იმის გამოსვლებს, გოჩა თევდორაძის გამოსვლებს, და მე მგონი შთაბეჭდილება უნდა შექმნოდათ აქამდე, მაგრამ ეს ზარი ხო და ასეთი ტიპის ზარები ხომ ხშირად კონკრეტული ინტერესის გამო ხორციელდება, არა მე მოგიწოდებთ რომ საქმიანად ვილაპარაკოთ რა და გავაგრძელოთ ის მთავარი ხაზი რა ხასაც ახლა მე მივყვები. საინტერესო არის კიდე ერთი პუნქტი ამ დეკლარაციაში, სადაც საუბარი მიდის იმაზე რომ მრავალპარტიულობა, აი კიდე მრავალპარტიულობას ეხება ეს პუნქტი, არის ქვეყნის დემოკრატიის დასაყრდენი და რომ მნიშვნელოვანი არის არჩევნები საარჩევნო გარემოც იყოს ძალიან პლურალისტური, დემოკრატიული, თავისუფალი. ბევრჯერ ვიყავი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. არაერთ არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა ჩვენ. მე იცით ჩემი აზრი და თქვენ გეკითხებით ახლა. დემოკრატიულია ის არჩევნები, რაც ამ ქვეყანაში ტარდება ბოლო წლების მანძილზე? და არის ეს იდეალური არჩევნები? შემდეგი პუნქტი ნახეთ, ესეც რა საინტერესო პუნქტია. უზრუნველყოფს ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში არავით არ შემთხვევაში არ მოხდეს ხელისუფლებაში მყოფი პარტიის შერწყმა სახელმწიფო ინსტიტუტებთან. ანუ პარტია, მართველი პარტია და სახელმწიფო ინსტიტუტები იყვნენ
გამიჯნული ერთმანეთისგან, იმიტომ რომ სადაც ეს ორი ერთმანეთს ერწყმის, იქ დემოკრატიაზე ლაპარაკი არ არის. არ დაგვავიწყდეს ეს პუნქტი, ზარია ეთერში და განვაგრძოთ საუბარი, საღამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ. ცუდად ისმის სამწუხაროდ, თუ შეეცდებით და თავიდან დარეკავთ, მაშინ გავიგებ, რაზე არის საუბარი. პუნქტი, რომელზეც ვსაუბრობდი, ეს არის, რომ ხელისუფლებაში მყოფი პარტიის შერწყმას არ დავუშვებთ სახელმწიფო ინსტიტუტებთან. თქვენი აზრით, არ არის დღეს შერწყმული პარტია ქართული ოცნება სახელმწიფო ინსტიტუტებთან? და ძალიან მარტივი მაგალითია სახელმწიფო ინსტიტუტებთან ხელისუფლების შერწყმისა, სწორედ არჩევნებსაც ეხება ეს, როდესაც ყველა მთელი ადმინისტრაციული რესურსები თავისი სიპებით, აიპებით, გამგეობებით და მერიებით ჩართულნი არიან სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო კამპანიასა და მხარდაჭერაში. ზარია ეთერში, საღამშვიდობისა გისმენთ. იცით რა, ტელევიზორს უნდა დაშორდეთ. ყველას მინდა კიდევ ერთხელ ვთხოვო, როდესაც რეკავთ პირდაპირ ეთერში, აუცილებლად უნდა დაშორდეთ ტელევიზორს და არის მოდეს ეს ორმაგი ხმა ექო, უნდა დარეკოთ ან სხვა ოთახიდან, ან სხვა სივრციდან, არა ტელევიზორთან ახლოს პერიმეტრიდან რო იტყვიან, იმიტომ რომ მერე ხმა არის მის თქვენი. და ეს სახელმწიფო ინსტიტუტებთან როგორ არის შერწყმული პარტია ქართული ოცნება, ამისი მაგალითი მე ვთქვი, რომ არის არჩევნები, როდესაც ხელისუფლების ორგანოები, სახელმწიფო ინსტიტუტები ძალიან აქტიურად არიან ჩართული საარჩევნო კამპანიებში. არ გავიხსენებ მე ახლა მაგალითებს, იმ ბევრ მაგალითს, რომელიც სახეზე იყო ჩვენთან და კიდე მინდა ამ პუნქტებს მივყვე. ნახეთ, რას გვპირდებოდა თავის დროზე 2012 წელს ქართული ოცნება. ჩვენს მოქალაქეებს შეუქმნით ცხოვრების ღირსეულ პირობებსო. დააკვირდით, რას გვპირდებოდნენ 2012 წელს და გთხოვთ, რომ გულწრფელები და გულახდილები იყოთ და გვითხრათ უბრალოდ რა, რომ როგორია თქვენი ცხოვრება დღეს, ეს დაპირება შესრულდა თქვენი ოჯახების მაგალითზე? შეუქმნით ცხოვრების ღირსეულ პირობებს, დავამკვიდრებთო უსაფრთხო სოციალურ გარემოსო და საერთოდ შევცვლითო სოციალური დახმარების სისტემასო და გეკითხებით მე თქვენ, რამე შეიცვალა სოციალური დახმარების სისტემაში თქვენთვის ასიკეთო, თქვენი ოჯახებისთვის ასიკეთო? მე რამდენადაც ვხვდები ჩვენს თანამოქალაქეებს, მაქვს მათთან ურთიერთობა, ყოველი მეორე ადამიანი მეუბნება, რომ არის უკიდურეს გაჭირვებაში, ვერ ახერხებს თავისი შვილების ვერც გამოკვება სინამდვილეში, ვერც იმას, რომ ნორმალური განათლება მისცენ, ვერც იმას, რომ ნორმალური ჯანდაცვის პირობები ქონდეთ. ამ მე ვლაპარაკობ ახლა არა მილიონერებზე და იმათ შვილებზე, არამედ ჩვენი საზოგადოების ღარიბ ფენაზე და კიდე სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფ ოჯახებზე, ხალხო. და ეს არის ცხოვრების ღირსეული პირობების შექმნა 12 წლის მანძილზე. რა გახდა, რომ 3 მილიონიან ქვეყანაში ვერ მოუარო შენს მოქალაქეებს და კიდევ ლაპარაკობდეთ იმაზე, რომ ვიღაცა შია, ვიღაცა ცივა, ვიღაცა წყურია, რამდენი პროცენტი ბავშვების განათლებას ვერ იღებს და სკოლაში არ დადის? ხო, არსებობს ეს სტატისტიკა, არის, ხო? რა ხდება, რა არის მიზეზი იმისა, რომ მოდიან ხელისუფლებაში და მერე აღარ ახსოვთ სხვისი შვილები? მარტო მოხვეჭა, მოხვეჭა, მოხვეჭა და საკუთარ თავზე და რაღაცა ვიწრო ინტერესებზე ზრუნვა. და არა ვართ ჩვენ ჩინეთი,
არა ვარ ჩვენ ინდოეთი, ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და დღეს რომ 100 მილიონი გამოყო პრემიერმა ჯარის დასახმარებლად თავდაცვიანობის გასამკეთებლად, რა თავისთავად ცუდი ნამდვილად არ არის, ძალიან კარგია. ხო არის საშუალება, რომ ამ ბიუჯეტში მოიძებნოს სახსრები სიღარიბის სამუდამოდ აღმოსაფხვრელად. ის კი არა რომ რაღაც ეპიზოდური ზომა მიიღო, სამუდამოდ რომ აღმოფხვრა ეს პრობლემა შენს ქვეყანაში. პატრიოტთა ალიანსი ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ ამაზე, სთავაზობდა ჩვენს ამომრჩეველს არჩევნების პერიოდში ძალიან მარტივ და ეფექტურ გეგმას, როგორ შექმნილიყო ქვეყანაში საშუალო ფენა, როგორ მიგვეცა სტიმული წვრილი პატარა ბიზნესების განვითარებისთვის, რომ ყველა ოჯახს ქონოდა თავისი კონკრეტული შემოსავალი საკუთარი ბიზნესიდან. და ეს პროექტი, რომელიც ძალიან აიტაცა სხვათაშორის ჩვენმა ხალხმა, სადაც ჩავდიოდით, ყველგან ხსნიდით ამას, რა დატვირთვა აქვს ამ პროექტს, ეს პროექტი ხელს შეუწყობდა და ხელს შეუწყობს საშუალო ფენის შექმნას ქვეყანაში. თორე დღეს რას ვხედავთ ჩვენ? სად არის ეს საშუალო ფენა? როგორია, ვინ არის? ძირითადად საშუალო ფენა თუ არ იკიდევაც, ეს არის ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული ნაწილი. და კიდევ ამერიკული ფონდები და პროექტები, ვისაც აფინანსებს, ის ნაწილი ჩვენი საზოგადოების და ხალხზე, რომელიც უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობს, ამ ხალხისთვის არაფერი იცვლება. წლიდან წლამდე იგივე მდგომარეობა, ისეთივე სიდუხჭირე, კიდევ უფრო მძიმდება მათი მდგომარეობა, იმიტომ რომ ვალს ვალი ემატება, კიდევ უფრო მძიმდება მათი ეკონომიკური მდგომარეობა და საერთოდ ვარდებიან უკიდურეს სიღატაკის სიღატაკეში. და აი ამ ფონზე, ძვირფასო ჩვენო ტელემაყურებლებო, თქვენ ალბათ ხედავთ, როგორ მდიდრდება ერთი მუჭა ჯგუფი ადამიანების ამ ქვეყანაში. და ეს ერთი მუჭა ჯგუფი არის ხელისუფლების მაღალი ეშელონები, მაღალი დონის ჩინოვნიკები, რომელთა ცხოვრების პირობები ნამდვილად გაუმჯობესდა, ახლა ვერ ვიტყვით, რომ არ გაუმჯობესდა, და მათთან დაკავშირებული ბიზნესი, ბიზნეს კომპანიები, ბიზნეს პარტნიორები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის საქართველო. ეს ერთი ჯგუფი არ არის საქართველო. და ძალიან გულსატკენია და გულდასაწყვეტია, რომ მთელი ამ 30 წლის მანძილზე ვერც ერთმა ხელისუფლებამ სამწუხაროდ საქართველოში სწორედ ძალიან დიდ ნაწილს ჩვენი საზოგადოებისა, საქართველოს მოქალაქეებს ვერ შეუქმნა ცხოვრების ღირსეული პირობები. ყველა ხელისუფლებას ეხება ეს. ზარია ეთერში კიდევ ერთი. ისაუბრეთ თქვენ. გამარჯობათ. დანაშალეთ. ძალიან მიხარია თქვენი ყველა გამოსვლა, თქვენი და საერთოდ თქვენი არსის. გამარჯობა, თუ არ შეგდები თქვენი დაბადების დღე იყო 6 ივლისი. და მოგვიანებით მინდა მოგილოცოთ. სიხარული, ბედნიერება და მშვენიერება არ მოგიწევა შეკალმა. მეგონი არსებობს უცხოელი და ნაკადი. ესეთი მეორე დანაშალე ძალიან საზოგადოებრივია. თუ დანიშნოთ ძროს და თუ შეხედა ერთი სულ რაღაც 10 წუთი მიდოდა თქვენთან. აი ძალიან აუცილებელი, ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ტელევიზიის გასწავლა ვერ ჩამოყალიბდება და უფრთირადაც თუ არის ამის შესაძლებლობა. ძალიან დიდ მადლობას მოგეხდით ზმნის გამოწინააღმდეგეს. დიდი მადლობა ქალბატონო, თქვენი ტელეფონის ნომერი დაფიქსირებულია და თხოვამ ტელეარქის პროდიუსერებს მომაწოდონ მერე, თქვენ შეგიძლიათ რომ კიდე ერთხელ დარეკოთ და დაგიკავშირდებით აუცილებლად, რა თქმა უნდა შევხვდებით. მე მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, თქვენი მოსმენა და გაზიარება იმ ყველაფრის, რაზეც ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენს მოქალაქეებთან. იმიტომ რომ ნახეთ, შეიძლება ადამიანს ვერ გაუწიო რაღაცა ქმედითი დახმარება, არ გქონდეს ამისი ბერკეტები, იმიტომ რომ ჩვენ ხო არა ვართ ხელისუფლება, რომ გქონდეს ბერკეტი ოპოზიციურ პარტიას თავშიც
აღნიშნე მე გადაცემის დასწყისში ესეთი პერკეტები არ აქვს. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთის მოსმენის პროცესში რაღაცა სწორი გეზი რჩევა და დარიგება მივცეთ ერთმანეთს. ამიტომ რა თქმა უნდა შეხვედრის არანაირი პრობლემა არ არის. და ჩვენ საუბრობთ ამ გადაცემაში იმაზე, რა სპირდებოდა ქართული ოცნება 2012 წელს, ვიდრე მოვიდოდა ხელისუფლებაში ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ხალხს. ზარია კიდევ ერთი ეთერში საღამოშიდობისა. ძალიან გამბრაზებული ვარ, რატო არ ლაპარაკობთ ევროპა, რასაც გვიკეთებს ეხლა და ამერიკის შეერთებული. ალბატონო, თქვენ სუგაბრაზებული ხართ, გიცნობთ უკვე ხმაზე. ყველა თემაზე, რაზეც არ უნდა ვსაუბრობდეთ, თქვენ ხართ მუდმივად გაბრაზებული. და მე გთხოვთ, რომ ბრაზისგან გავთავისუფლდეთ ყველა. მესმის, მე ჩვენი საზოგადოება ღელავს, ფოთავს, განიცდის. და მე მგონი იმ საკითხებზე ვლაპარაკობ ზუსტად, რაც ჩვენ საზოგადოებას აღელვებს და აფორიაქებს და აწუხებს. როგორ არ ვლაპარაკობთ მთელი დღის მანძილზე ამ ეთერში ზუსტად ამ თემებზე მიდის საუბარი. ხო შეიძლება რომ რაღაცა უფრო დავმშვიდდეთ და მშვიდი წყნარი ტონით მივმართოთ ერთმანეთს. გთხოვთ შევინარჩუნოთ ეს პატივისცემა რაღაცნაირად. ამ დაპირებებში სხვათაშორის ერთ-ერთი კიდევ ქართული ოცნების დეკლარაციას ვკითხულობ მე ახლა ამ ეთერში. არის ის, რომ ჩვენო დავიცავთ ეროვნულ კულტურულ მემკვიდრეობას და ხელშევუწყობთ საგანმანათლებლო მოდერნიზაციასო. ეხლა აქ რა იგულისხმება საგანმანათლებლო მოდერნიზაციაში, არ ვიცი, ალბათ რეფორმა განათლების სისტემის, მაგრამ მე სწორედ კითხვები მე გისვამთ თქვენ კითხვებს. უბრალოდ იძულებული ვარ, რომ ვინაიდან გადაცემა მიმყავს, თან მე ჩემი აზრები გაგიზიაროთ. განათლების სისტემაში განხორციელდა თუ არა ბოლო წლების მანძილზე, ბოლო 12 წლის მანძილზე ცვლილება, რაც თქვენ მოგწონთ, რაზეც შეგიძლიათ თქვათ, რომ აი ეს კარგი ცვლილება იყო განათლების სისტემაში. ამან მოიტანა ჩვენი ახალგაზრდობის განათლების დონის ამაღლება. ამან დააწინაურა ჩვენი მეცნიერება და ასე შემდეგ. ზარია ეთერში, გამარჯობათ, გისმენთ. ჰალო. გისმენთ, ისაუბრეთ. მე მინდაი ძი მე პარტიოსალიაზე სამომთველი ვარ ვაწყებიდან. კაჭირებო მას ავად გამომის. ნანუკა ჩაურმ არის იმით ტელეფონი მინდა ნანუკას, რომ ფული ვთხოვო. გასაგებია, ძალიან სამწუხაროა, რომ ავათხართ მესმის თქვენ ეს პრობლემა. ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილს აწუხებს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები. სხვა არხზე უნდა დარეკოთ და მოგაწვდიან აუცილებლად ნომერს, რომელიც თქვენ გჭირდებათ. ჩვენ შეგვიძლია დაგეხმაროთ და გაგიგოთ, ნომერი არ არის პრობლემა. საუბრობთ ჩვენ ქართული ოცნების დეკლარაციაზე, 2012 წელს გამოქვეყნებულ დეკლარაციაზე და ბოლო პუნქტი არის მე-12 პუნქტი, სადაც გვპირდება ქართული ოცნება, რომ დაიცავს ეროვნულ კულტურულ მემკვიდრეობას და ხელშეუწყობს საგანმანათლებლო მოდერნიზაციას. ჩვენი განათლების სისტემა, მეგობრებო, კრიტიკას ვერ უძლებს და ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია ჩვენ. ძალიან სამწუხაროა, რომ ერთის მხრივ სასკოლო განათლება, საუნივერსიტეტო განათლება, აი ეს სფერო, ამ მოდერნიზაცია და რეფორმები კი არა. ისეთი ხალხის ხელში ჩააგდო სწორედ ქართულმა ოცნებამ, რომ დაეპატრონენ განათლების სისტემის 80%, ლევან ბერძენიშვილები, ნოდარ ლადარიები, გია ნოდიები და სხვები. და დღეს აქციები რომ მიმდინარეობდა, კითხვას ვამდე, რომ როგორ უსმენს, როგორ მიყვება, სად მიდის ეს ახალგაზრდობა და
ქართული ოცნებას ემუშავა ამ ახალგაზრდობასთან. ქართული ოცნება არ იყო პასუხისმგებელი იმაზე, რომ ეს თაობა ხელში არ ჩაეგდო ლევან ბერძენიშვილებისთვის და გიანოდიებისთვის? არ იყო ამაზე პასუხისმგებელი? და დღეს მეცნიერება რო ავიღოთ, ეხა მეორე სფეროს რო მივხედოთ, რა მდგომარეობაში არიან ქართველი მეცნიერები, ახალგაზრდა მეცნიერები? არსებობს ლაბორატორიები, არსებობს სამეცნიერო კერა, სადაც მათ შეუძლიათ დახვეწონ თავიანთი განათლება, აღიმაღლონ სამეცნიერო კვლევითი საქმიანობა, აწარმონ. იმან ხო მოსპო იმ წინამ ბოროტმა და ამან მერე კი არ განავითარა და კი არ შეუწყო ხელი ამის აღდგენას და განვითარებას. ამანაც ხელი კრა. მაგრამ წარია სიმართლე, სიმართლის მოსმენა არავის არ უყვარს საერთოდ. ძარია ეთერში თუ გაითიშა 12 პუნქტიდან ძირითადი პუნქტები წავიკითხე ახლა მე ქართული ოცნების დეკლარაციიდან, რას პირდებოდა ქართული ოცნება ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ხალხს, მრავალპარტიულ დემოკრატიას, დავამთავრებთო ავტოკრატიასო, დემოკრატიულ არჩევნებს ჩავატარებთო, ოპოზიცია ქვეყნის მართვაში იქნება ჩართულიო, ღირსეულ პირობებს შევქმნითო ჩვენი მოქალაქეებისთვისო, განათლების სისტემის მოდერნიზაციას მოახდენთო, კულტურულ მემკვიდრეობას დავიცავთო და აგერ თავზე გვენგრევა გელათი, რაც ხდება კი ხედავთ. და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს მე იმიტომ კითხულობ ახლა ამ ეთერში. ჯერთი ძალიან ცუდია, რომ ერთხელ რომ მოვა პარტია ხელისუფლებაში, მე უკან წასვლა არ უნდა. ან ოპოზიციაში გადანაცვლება არ უნდა. და ერთხელ რომ მოვა პარტია ქვეყანაში, ასე ეგონა იმ წინასაც, რომ სუ იქნებოდა და უნდოდა სუ ყოფილიყო. სამწუხაროდ ამ დეკლარაციას ააკლია პუნქტი, რომ მარადიულად რომ დაეპატრონო ქვეყანას და დაიმორჩილო ეს ქვეყანა და დაისაკუთრო და შენი გახადო, ამისი უფლება შენ არავინ არ მოგცა. და 12 წელი იყო ხელისუფლებაში და მხოლოდ შენი ხელისუფლების საკეთილდღეოდ იცვლებოდეს ცხოვრება, მხოლოდ შენ დიდრდებოდე და დანარჩენი ქვეყანა გატაკდებოდეს, აი ეს პუნქტი წაკლია, ეს რო სიმახინჯეა და ეს რო დანაშაულია, აი ეს პუნქტი წაკლია ამ ქართული ოცნების დეკლარაციას. და მე კიდევ მინდა ვთხოვო ჩვენს ტელემაყურებელს, რაც მე წავიკითხე ეს პუნქტები, კიდევ კარგად გაანალიზეთ და გაიაზრეთ. მე ვიცი, რომ ჩვენი საზოგადოების პოლიტიკური აზროვნების დონე საკმაოდ მაღალია. ძალიან კარგი ანალიტიკოსები ბრძანდებით. აი თითეული თქვენგანი, ვინც რეკავს ამ ეთერში, შესანიშნავი ანალიტიკოსია. ამიტომ, მეგობრებო, თავს ნურავის, ნუ მოვატყუებინებთ. ქართული ოცნება დღეს კვლავ არის დაკავებული პოლიტიკური სპექტაკლით, ნაციონალური მოძრაობის და იმ განშტოებების გაცოცხლებით და ტყვილა არ წერენ სოციალურ ქსელში და პირად წერილებს ჩვენი მომხმარებლები და გულშემატკივრები, რომ გადაბარების პროცესი მიდისო. და ერთადერთი პოლიტიკური გაერთიანება, ვინც ამას წინ აღუდგება და ხელს შეუშლის, ჩვენ ვართ ეს, საქართველოს პატრიოტთა ერთობა. და იმიტომაც შევდივართ ამ ბრძოლაში, რომ ეს ქვეყანა არ დარჩეს ტურების ხელში და დარჩეს საქართველოს მოქალაქეების ხელში. აი ეს ერთადერთი მიზანი გამოძრავებს ჩვენ, რომ ეს ქვეყანა არ დარჩეს ტურების ხელში. იმიტომ რომ ყველა ჭამს ამ ქვეყანას, მარჯვნიდანაც ჭამენ და მარცხნიდანაც ჭამენ და იქით-იქით რო ვიყურებით, ამერიკა, ევროპა, აზია და ასე შემდეგ, ჩვენ შიგნით ვიყუროთ და კიდე კარგად გავახილოთ თვალი, რა არჩევანი უნდა გავაკეთოთ და თავი არავის მოვატყუებინოთ. აი თავი ჩემი გზავნილი თქვენ და მე ეს არის. დამთავრდა ჩვენი გადაცემა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ეთერებში რა თქმა უნდა ისევ შევხვდებით. ნახვამდის.